ვიცი რა ზრდება ბაჭობრი ჩვენ ხო ერთი გუნდი ვართ შენ როცა მეჩხუბე მე ცოტა სხვა ხასიათი ზრდგები აი ესეც აი ლაი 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 ადმომედება მე გადამოდე გადმოდე აი ლაი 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 მამა კუთავი მამა წევს და ლეგენდას უყვება შვილებს მამა კუთავი მამა წევს და ლეგენდას უყვება შვილებს ხატვარის ახს რომ გაყიდის და რომ მიყიდის ყვავილებს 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 ეუბნება თავარია კაცობა და მეობა არასოდეს გააკეთოთ აი ესეთი გამოიწერეთ ემიგრანტ TV, მოიწონეთ ვიდეო და გაუზიარეთ სხვასაც.